თქვენ ნახეთ როგორი განწყობებია ევროპელ პოლიტიკოსებს შორის, მოვისმინეთ რამდენიმე განსხვავებული მოსაზრებაც ევროპარლამენტში ოლიგარქმა სულ რამდენიმე პარტნიორი იპოვა. ორივე ძალა პრორუსი და ანტიუკრაინული პოლიტიკის გამტარებელია ივანიშვილის მიმართ მწვავე მოწოდებების პარალელურად ოცნებასთან დამეგობრებულმა ორმა სუბიექტმა საქართველოს ინტერესების საზიანო რეზოლუციის პროექტი წარადგინა. მათგან ერთ-ერთი პუტინისა და ივანიშვილის მსგავსად საქართველოს ომის დაწყება შეადანაშაულებს. ოცნების ახალი პარტნიორები ქართული სამთავრობო მედიის ვარსკვლავებად უკვე იქცნენ. იმეორებენ ოლიგარქის პროპაგანდისტულ გზავნილებსა და შეთქმულების თეორიებს, როგორც ჩანს დაკვეთას პირდაპირ ბრიუსელში საქართველოს საელჩოში იღებენ. რა ვიცით მეტი ამის შესახებ? ლუკა ხაჩიძე მუშაობს თემაზე და მოგუყვება რა ამოძრავებს იმ რამდენიმე ევროპარლამენტარს, რომელიც ცოტა ხნის წინ ამტკიცებდა, რომ საქართველოში დემოკრატიის უკუსულა არ არის. Ях, პრორუსებმა, ყველაზე რადიკალმა დეპუტატებმა, რომლებსაც პოლიტიკურ კეთროვნებსაც კი უწოდებენ ევროპარლამენტში, დაარეგისტრირეს ოცნების მხარდამჭერი ორი რეზოლუცია. მათ რა თქმა უნდა არც არასდროს ეწერა მიღება, მაგრამ საგულისხმოა და საინტერესოა ვინ არიან ავტორები. პრორუსები, უკრაინის მოწინააღმდეგეები, დეპუტატები, რომლებიც მაგალითად ეწინააღმდეგებიან რუსეთის ტერიტორიაზე კიევის დარტყმებს, ნაციისტური იდეოლოგიის გამზიარებლებიც კი. სულ 4-დან 1 დეპუტატის შემთხვევაში, რომელიც პოპულისტია, დასტურდება, რომ იმყოფებოდა საქართველოს საელჩოში ბელგიაში. ჩვენ ამ საკითხის შესახებ მივწერეთ ელჩს და საელჩოსაც, მაგრამ პასუხი ჯერ არ მიგვიღია. მისი რეზოლუცია, რომელიც ოცნების პროპაგანდისტულ გზავნილებს აერთიანებს, გმობს აქტივისტებზე ძალადობას. ანალიტიკოსები განმარტავენ, რომ ეს დასაბნევად ერთგვარი ტაქტიკა. სამაგიეროდ ეს ტექსტი იმეორებს გზავნილს, რომ აგვისტოს ომი საქართველომ დაიწყო. გაირკვევა, რომ მაგალითად ეს კონკრეტული რეზოლუცია ვიღაცის ლობირებით, ვიღაცას ფული მისცეს და ამის შედეგად დაიწერა აღნიშნული რეზოლუცია. ასე მართველი პარტიის გენერალურ მდივანს წამოწდა, რასაც სავარაუდოდ ოცნების თანამშრომლობა ეფუძნება პრორუს და პოპულისტ ევროპარლამენტარებთან. იმის საჩვენებლად, რომ თითქოს იზოლაციაში არაა და დასავლეთში მეგობრები ჰყავს, ოცნება ყველაზე სასოწარკვეთილ ნაბიჯზე წავიდა. ოლიგარქის გუნდმა ახალი ევროპარლამენტის დაკომპლექტებისთანავე საეჭვო თანამშრომლობა დაიწყო კრემლის მოკავშირეებთან, უკრაინის დახმარების მოწინააღმდეგეებთან, ევროსკეპტიკოსებთან და ევროპის ყველაზე ექსტრემისტულ ძალებთანაც კი. ფიქრობ ძალიან მარტივად. ეს დანილო დელავალეა, ვრცელი ინტერვიუთი სამთავრობო მედიასთან. ოცნებისგან შორს არ წასულა არც კარიერაში პირველი რეზოლუციის პროექტით. პოლიტიკური წარსულის არ მქონე ბლოგერის ტექსტი ერთ-ერთში იმეორებს ოცნების რუსულ პროპაგანდას, თითქოს აგვისტოს ომი თბილისმა დაიწყო ცხინვალზე თავდასხმით. ამავე რეზოლუციაში ოკუპანტის და საქართველოს მართველი პარტიის ლიდერების დეზინფორმაციასაც იმეორებს და ამტკიცებს, რომ თბილისის საქმეებში დასავლეთი ერევა. მე პირადად როგორც ქართველსაც რომ ვიცი როგორ მუშაობს რუსეთის სპეცსამსახურები აი ამ ნარ დეპუტატებზე, ჩემს შესაძლოა ჩვეულებრივ FSB-სა SSK-სთან FSB-სთან მუშაობს. აშკარად რუსეთს რაც აინტერესებს, რომ ყავდეს თავის მომხრეები იმ თემებზე მუშაობს. ოლიგარქისათვის სასურველი, ან იქნებ მის მიერვე შეკვეთილი ტექსტის ინიცირებამდე. დანილო დელავალე ბრიუსელში საქართველოს საელჩოში იმყოფებოდა. ამ მოლაპარაკების შესახებ ქართულ მხარეს არაფერი უთქვამს და ინფორმაცია ალბათ დაიმალებოდა კიდეც, რომ არა კანონი, რომელიც შეხვედრების შესახებ ცნობების გავრცელებას ევროდეპუტატს ავალდებულებს. როდესაც შენი მეგობარი არის ყველაზე მოფაშისტო ელემენტები და ყველაზე ультраმემარჯვენე რაღაცა ექსტრემისტული დაჯგუფებები ევროპარლამენტში, ეს სწორედ იმაზე მოქმედებს, რომ შენ ქვეყანა ევროპისკენ არ მიყავს, იმიტომ რომ ეს არის ძალები, რომლებიც საერთოდ ევროკავშირის და ერთიანი ევროპის მოწინააღმდეგეები არიან. სამთავრობო პროპაგანდის ახალი ვარსკვლავი ავტორიტარულ მართველებთან აქტიურად თანამშრომლობს. მანდატის მიღებიდან მალევე ის აზერბაიჯანისა და ჩინეთის საელჩოებში იმყოფებოდა. დეპუტატი, რომელიც რუსულად საუბრობს და ენა პიატიგორსკის უნივერსიტეტში ისწავლა, მოსკოვის ინტერესების აქტიური ლობისტია. ღიად პარლამენტის ტრიბუნიდან უკრაინისადმი სამხედრო დახმარების შეჩერებას ითხოვს და კიევის მიერ მტრის ტერიტორიაზე დარტყმებს გმობს. შეხვდა ჩინელებს, შეხვდა აზერბაიჯანს და შეხვდა ქართველებს, ანუ რომელ რეჟიმებსაც რუსეთი მხარს უჭერს, ან ისინი რუსეთს მხარს უჭერენ. დანილო დელავალე ერთადერთი არაა, ვისთანაც ოცნება სავარაუდოდ თანამშრომლობს. ივანიშვილის პარტია მოკავშირედ დიდი ალბათობით ნაციისტური იდეოლოგიის მქონე ჯგუფიც გაიხადა. საუბარია პარტიაზე ალტერნატივა გერმანიისთვის, რომელმაც ოცნებისთვის სასურველი შინაარსის კიდევ ერთი ტექსტი დააინიცირა. დოკუმენტი რუსული კანონის მიღებას მიესალმება, დასავლეთს კი საქართველოს საქმეებში ჩარევაში ადანაშაულებს.
ქართული ოცნების რეალური მეგობრები ევროპაში არიან ევროსკეპტიკოსები, ანუ ის პარტიები და ის პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ზოგადად ევროკავშირის იდეას, არც იქნებოდა გასაკვირი თუ ქართული მხარე და საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ცდილობს ამ ადამიანების მეშვეობით, ანუ ევროსკეპტიკურად განწყობილი პარლამენტარების მეშვეობით, რომ ერთგვარი ზეგავლენა მაინც მოახდინოს პროცესებს ევროკავშირში. ეს არის ჰომოფობიური, ანტისემიტური, ნაწილობრივი მათი წარმომადგენლების მიერ ფაქტობრივად ფაშისტური, ანტიჰუმანური განცხადებები იყო გაჟღერებული და გარკვეული წევრების მიმართ ხორციელდება ჩემი ინფორმაციით, ასევე ანუ კონსტიტუცია, გერმანიის კონსტიტუციური უსაფრთხოების მიერ ზედამხედველობა. ოცნების იდენტური პროპაგანდის რეზოლუცია შემთხვევითი რომ არა, ნაცისტური იდეოლოგიის მქონე ტომაშ ფროელიხის ამ პოსტითაც დასტურდება. ალტერნატივა გერმანიისთვის წევრი ოცნების ანტიდემოკრატიული პოლიტიკით მოხიბლულია, განსაკუთრებით კი ამორალური შინაარსის ვიდეოკლიპებით. ეს არის პრო-პუტინისტური ძალა, ძალა რომელიც პირდაპირ კავშირში არის მოსკოვთან და ძალიან ბევრი ეჭვი არსებობს როგორც გერმანიაში, შიგნით ასევე სხვა ევროპულ ქვეყნებში, რომ ამ ძალის ყველა გადაწყვეტილება, ყველა ქმედება არის ნაკარნახევი კრემლის. ქართული ოცნებისთვის უაღრესად სამართლიანი და სამწუხარო უნდა იყოს ის ფაქტი, რომ ერთადერთი ძალა ევროპაში, ვინც დღეს დარჩა მათი მეგობარი, არის პრო-პუტინისტური, პრორუსული ნაცისტური პარტია, როგორც არის ალტერნატივა გერმანიისთვის. მეტიც, ალტერნატივა გერმანიისთვის სასამართლოს ექსტრემისტულად ოფიციალურადაც ხავს შეფასებული. ფორმულას კითხვის საპასუხოდ, საქართველოში გერმანიის ელჩი პირდაპირ ამბობს, რომ ეს პარტია ბერლინის პოლიტიკას არ განსაზღვრავს. ალტერნატივა გერმანიისთვის არა ამთავრობის ნაწილი. შესაბამისად, არ წარმოადგენს გერმანიის მთავრობას. არ ვფიქრობ, რომ მათ რეზოლუციას დაამტკიცებს პარლამენტი, რადგან ისინი არ წარმოადგენენ უმრავლესობას ევროპარლამენტში და არც გერმანიის რომელიმე პარლამენტში. გორიდან ბრიუსელამდე მოღალატეობრივი პოლიტიკა, რომელიც ოკუპანტისათვის ბოდიშის მოხდით დაიწყო, ოცნებამ იმდენად შორს წაიყვანა, რომ საქართველოს დადანაშაულებას ომში საერთაშორისო დოკუმენტებითაც ცდილობს. როგორც ჩანს, ოცნებისათვის ევროპარლამენტის რეზოლუციებს აღარც ჩალისფასი აქვს და სასურველი შინაარსის მისაღებად პარტია სავარაუდოდ არც ფინანსურ რესურსს ზოგავს.